Hello σας, Σταβί μου και σαλό, μητχόλας μεγόπρεπο. Carrefour Sales με έκουσε επεισόδι. Καχθώτ αλμπατ, μιλιόνι βίσοβετ. Τι είναι επεισόδι, τα είσαι τα βασούλετ, μοκλέτ με χούτε επεισόδι. Μότι, έχλα, τα βίτσχοτ, αχαλή επεισόδι, τα τσουένι οπισίς, τα τσουένι μπιζνέσις, καν βιταρεμπά. Γεύαντελ επεισόδι, βίχιδι αουτσιλεμπλατ, σάχς, ασεβε, ჩემს მეორე მანქანას. Მოხოდავ და პლუს მაგას ვიმუშავებთ მხოლოდ სუპერკარებზე, ანუ ძვირიან მანქანებზე. ხო, რჩევებს არ შეეხება. ჯერჯერობით ისეთ რჩევას ვერ ვიღებ, რომელიც გამომადგება, ასე ვთქვათ, მიწერთ ისეთ რაღაცებს, რომელიც უკვე ვიცი და გატესტილი მაქვს და ასე შემდეგ. ერთადერთი ჩევა და თხოვნა იყო, რომ რამე BMW მომეხოდა ჩემთვის და მეყიდა ასევე ჩემთვის სახლი. ასევე თხოვნაა, რომ ნუ მიწერთ, რომ აუქციონზე არის ბაგი უკინდა რომ შეხვალ და შეგიძლია იქიდან ნახო თუ რა მანქანებია, იმიტომ რომ ეგ ბაგი აღარ არის. დაფიქსეს ეგ ბაგი, გამოასწორეს მეგობრებო, ბევრჯერ სადე, მაგრამ არ მუშაობს. ეხა აუქციონი გვაქვს 11 საათზე და 11 საათამდე მინდა რომ სახლი ვიყიდო, მაგრამ სად რომელი იყიდება ვერ ვნახე. ვიპოვე, აი ეს სახლი იყიდება და ნახოთ, 160,000 ღირდა წინაზე ვნახე და ახლა რა იყიდება ვნახო. კი ბატონო, 60,000 ღირს გადავიხადე, ეგრევე შევედით. 9-10 საათი ხდება. მოდი, სახლის დათვალიერება მერე ვქნათ აუქციონზე, არ დაგოგვიანდეს, გავეშროთ პირველ რიგში აუქციონისკენ. ერთი წუთი მაქვს ზუსტად რო აუქციონის დაწყებამდე. ბოლო წამებში მოვასწარი, ნახოთ რა მანქანებს შემოგთავაზებენ. ამ მანქანაზე რომ მეუნებით, გაიდეო რა გის ჩემპიონია, რა გამაყიდინებს მაგ მანქანას, რა განა რა უნდა მომიტანოს. შემოსავალია მილიონერ კაცს, არანაირად არ გავყიდი მაგ მანქანას, რომ იცოდეთ. ეს პირველი მანქანა იქნება სულ ჩემს გარაჟში. რა მანქანა გაიჩიტა შუ, აუ ბიჭო, ჯერ სახინდეთ არ მეყიდა 738,000 ის. აუ მილიონს არ აცილოთ რა ბიჭო, ძან ამაქანს დავითევ ხა. ეგრევე. არა, ვერ დავითევ, ჯანდაბა. ჯანდაბა. კარგით ბიჭო. რატო ვიყიდე სახლი, რა შეცდომა დავუშვიტო? სიო აცილეს. მილიონი, მილიონი. აუ ვიყიდიდი ბიჭო სახლში, რა დამეხარჯა, ხო არ გარდაო, მაო. აუ რა მივქარე, სადმე ჩქარებოდა სახლის ყიდვატო. ჯანდაბა. ნუ ისეთი ნორმალური მანქანა გავჩითე და როგორ. მაგრად მივქარე ახლა ძალიან. ა მანქანასაც ვიყიდი კი. აი ხა, კაი მანქანებს რაც იქნება ვიყიდი, ნორმალური მანქანები რა. 5000-ია გარბენი, კაი ზვირად უნდა გაიყიდოს ეს მანქანა წესით. 98,000-ად ვიყიდე. ეს კუანობა არ გვინდა. აუ გამიტყდა ეს, რომ ვერ წამოვიყვანე ბიჭო. ძალიან თან. მაგრამ მივქარე სახლი რომ ვიყიდე, უნდა დავლოდებოყავი აუქციონს. და ბოლოს აუდი A5. არც ეს არ მინდა. აუ რა მანქანა გაუმაზე, გადაო ჩემ. ესეთი მანქანა კიდე ან იქნება, ანა кайფანი არ იქნება. ე აბსურდა, ეს უყიდე სამოგე. თერთვის ხوار მოუხოდო ეს მანქანა. შეიძლება. რატომაც არა. მოდი გავწმინდოთ უცბად. ო, სახელოს ნაში და შევაგდოთ. დაზიანებები აქვს პატარა. სადაც რიგია. პატარა დაზიანება აქვს მხოლოდ. შევაკეთებ უცბად. შეიძლება ეს მანქანა ჩემთვის დავიმტოვო. და მანქანით ვიარო ცოტახანი Mercedes-ი დავაყენოთ. ამ მოაბა სატუნინგეში შევაგდოთ. რა შეიძლება რომ გაუკეთდეს აქაც რიგია რა გჭირთ, მაშინ ფერი მაინც შევცვალოთ მანამდე.
Tetris-ի նախ դա դարուխ դե բամա կարաս։ Դաչ, ջոյ։ Այս էտ վարյան չիրո գավուկ էտոտ։ Իկոս խո շավի մոմց ասալեն։ Շավի ունդա իկոս ես հավքնած մոմ, իկոս BMW-ը շավի պերի դարագավակ էտա։ Էտ, միլիոնի վիշով էտա ուկով պլանգավծ մոմ, առա ուշավս գիտե վիշով։ Իրվելիք շ։ Կանաթեպա ձլի երի իրած շեից լեպա դա։ Tu ese ugrabat. Ara zlieri çapia. Klet ai ese tvarianchi igos. Es erti. Am çrel çulebs ar da uqenep aranairat arafels amas. Şansi ara şavi diskebi rogolis samis kondes. Diskebia tu rats samis. A ramxela archevani qopila diskebi. Şexede biço. Ова е стерския. Ерти. Ова е стерския. Кај е мојца де? Мојца. Кола за метат момент, она и токши. Ај ес. Ај ес момент, она кола за метат да. Ај ес е ратк момент. Ес е снак идеја. Ես ուբրալոտ պե վիզուալիս պոնչի է թու ռամես ծուլիս նետակի արվից, ես իպոս։ Ես դա ծիտելի ունդա իպոս ես հատքվան ունդա, առազ մեն։ Այ ասե։ Ես մե ուրե ակրախ դեպա, ծարկ է եպի։ Այս տովակ այդ։ Շեմ դեկ, պանջարը գավամ ուգուտ։ Այս ծոթի այս շավիրա։ Սաչ է։ Հանայրի սաչ է պեծ, մաղում։ Ես իկոս, դու ես, առա ես իկոս, ես էտիա, ակաց մորջիտ, լած շեղէ բա ամաս դիվտքից տա ուպենի, յասնի է, ծոտա դավասերավոտ, ես, ծոտա ես ոգնատ, այաս է դա, տա ուծի ոտ տով, դես մա ուգանա, Ես ենա, դա ուղակ դեպին ուտ բոլում դեմ։ Դա դակուչը գիտ էպի։ Ես թտցնի դրոս ուտիալուսիլ էր լատ, ամասաց ուտ ուտի։ Ես մոցուրը բիսաց են ամդեկ խուարարի պիճով։ Դա ձիպտկի ծուկ էպի։ Աբավ նախոտ Եմ ու գողամ դա ամասովաշի։ Կեմ եմ երսո սատնատ ով է։ Ոն իս մոցուրը միտոտնա ամդ է գոյկան։ Ու կարատոտ ամով է դիպիկավով։ Ավ ձամբանցի է, ձմավ, նելի է, արմումցոնս, դրագ է բիտուս ես սայտոտ արգամոտ գետա, առադար ախեր ամանքանը ակենի է, բավտ ես տոտ դրագ ձե է, արգամոտ գետա շանսի էր, ամդեն զիա բազարի չույդյատը սորասի, վիցիրոց ավակ, գեպ, արգից, այ արգամոտ, թան դրիվտիքի դավակ, էն է հիսուսուրել է, ուկեն ու դրագ ձե ամի թարմուտա շեմ ուսուլի, խավի, մարա,
მარა არ ვიცი ამას გავყიდი რა მანქანას. ხომ იწერდით რომ ტუნინგით უფრო ბევრად ძვირად გაყიდიო. ვნახოთ ახლა მაგასაც გავტესტავ იდეაში. აი მივყენდეთ. არა წაგებით მაინც არ წავაგებ, მარა 3 2 1 ვაი მე რა ვქენი. ოლტი. არა მკვდარი მანქანა, ძმაო, ამერი ალტის მაგევრად, ნიტროს მაგევრად ტორმოს დავაჭირე ეს პერიოდი. არა ეს დრაგისთვის მკვდარია, ჩემი ძაან გიჟია ეს მერსედესი გიჟივით დარბის. ამ მანქანას მოკლედ არ მომწონს და გავყიდი რა. არ გეწყინოთ BMW-ს ფანებო, უფრო მაგარ BMW-ს ავაწყობ. ხეხეთე ბიჭო, კვდება. ჩემი მანქანა მერსედესი ეს 130-ზე სატკეტავდა ბრა. გაუსკო დამატორე. ისიც რომ ეყენა დაჟე მაგ ჩემ მანქანაზე მერსედესი ხომ ეყენა დრიფტ კიტი. ხო და მაშინაც არ მაინც არ შვებოდა ესე. ეხა ჩემი სახლის მისამართს დავამუღამებ იმედია. არა, პავლოტებში კარგა შედის ძალიან. ჩემი სახლი რომელი ხო? იარ ვახსოს. აი საერთოდ გონი. My home. My home. ფაშევა თვალიეროთ. ვა, კარგი მისაღები გვაქვს შვენიერი. აქ კომპიუტერს ვიყიდი და და ა. ფოთ გავავაჩენე ბიჭო. ა ლოგინის ის იყო ალბათ იქით. მინუს 100,000 გვაქვს. აქ ა ლოგინი ვაჭერე, ხო? საძინებელი. თავისი. ა, სიო რაპოტარი სახლი მაგ ბიჭო. ე, გარედა რამ ხელა ჩანდა და. გარედა რამ ხელა ჩანს და ორი ოთახი აქ მაგო. არა, რა, მაინც უნდა შევავდო დრიფტ ზონაში, მაინტერესებს რას ისას. შევიდეთ თან არ გაგვიტესტია ვიდეოში დრიფტ ზონა. მოვედით. დემოხსენია ბუჩი. აი ეს არის დრიფტ ზონა. ნახოთ რას ისას. ვერაფერს ვერ ვიზავ დიდი ალბათობით. დავედით. მარჯვნივა ვიდეთ ეგრევე? არ ვიცი ძიფტაობა ბიჭო. მაგარი ნუბი ძღოლი ვარ ბრატ. აი, ქვევით დაშვებაზე ვნახოთ აბა დაღმართზე. აბა მიდი. აუ ვერა ძმაო. ძაძნელია, რა სიძახი, ვერ ვაკეთებ, არ ვიდა წავედი, გავედი. ბოლო პავაროჩი მაიჩადი, შეჩემისა. ძალიან ვიწრუა დრიფტისთვის ის გზა. Ну, არ ვიცი, დრიფტი ამ თამაში ვერ ვაკეთებ ვერანაირად, ფაქტია. აბა დიდ გზაზე. ნახოთ აბა. აი, დიდ გზაზე შეიძლება კიდე. ის ძალიან ვიწრო გზა იყო. წავიდეთ. აბა. იქ არა ვერსიალებს ნორმალურად. ის წეღა მგონი მოცულობის საწინააღმდეგო დაუყენე. აბა. მაინც ვერა, ბიჭო, ამისთან ადგილი იყო და ტატატატატატა. დაძნელია, ბრატ, ვერ ვაწუწავ ვაფშე. აბა ესე ისე. სერიოზულ ავარიაში მოვყევი, სერიოზულ ავარიაში მოვყევი. არ ვიდა, გავედი, კარგად იყავით. არ არის დრიფტი ჩემი საქმე, ან არ ვიცი რაღაცას არასწორად ვაკეთებ. მაგაზე დამიწერეთ ჩევები ეხლა, თუ ხართ მაგაში გამოცდილი, კარგად ვინდრიფტავთ. რას ვაკეთებ არასწორად მითხარით. კაი, შევაგდებ ამას ახლა მაღაზიაში და გავყიდი. არასწორად დავატუნინგე შეიძლება, არ ვიცი. უკვე ვატუნინგებ ხოლმე მანქანებს და.
Ce vrendet? Daici gela. Au, oara, damage-ები აქვს. უნდა შევაკეთო ჯერ. ეგრე არ გამოვა ძმაო. იმედია ძალიან არ დავაზიანეთ მანქანა. რამდენი ვაზარ არის? ო, ცოტა, დიდი არაფერი. აუ, არა და რა кай ვიძია, ბიჭო, ძალიან მომწონს. მაგრამ არ გამოვა ეგრე არაფერი. აუ, არა და რა кай ვიძია, შეხედები. ბიჭია. აბა, ნახოთ, ესე იგი. 98 გადავიხადეთ, 13000 დავახარჯეთ. Ну, 110000-ზე მეტი გვიზის. ამას დავადებ ხა 250000. გაიყიდება თუ არა? აი, მაგფასად თუ გაიყიდა, ესე იგი ტუნინგი მართლა მოქმედებს და გავაგოთ ოფისი. აჰა. მანამდე ჩემ საცოდო მანქანას მოვიყვან, როგორ დავტოვე. ეჭვიანებს ხა ის Mercedes-ი რაკნაო BMW-ში გამცვალაო რა. არა, ძმა, ეს მანქანა მაგრადადეს ხა დაო. გამციხია, ბიჭო, ძალიან, როგორ გავყიდო ეს? შევაკეთოთ ცოტა წეღან დიმეჯი გავუკეთე. ახე, რა გიჟია, რა ძმო, ეს არის რავი, ჯერჯერობით ყველაზე კაი მანქანა, რაც მიყოლია ჩემთვის. პატარა დიმეჯებია. და ამასობაში კლიენტი ყავს მაღაზიაში შევარდეთ, თქვათ. მოჩერებ ჩემ მანქანას. აბა, ნახოთ. 112000 შემოგთავაზა, რაც მიზის. შენ ხვა ჩააწე. ანუ ტუნინგი ჩემი ფეხები არაფერს არ უმატებს, მო. მოიცოდეთ. Don't sell, არ ვყიდი. Don't sell. და მეორე კლიენტის კონტია. შეიძლება გთავაზო. 104000. ღადაოთ, ბიჭო. აზრი არა აქვს ხა, ანუ რაც აქვს ფასი ვერ გაყიდი რა, მაგაზე ძვირად არ არის ეგრე, თქვენ რო მეუბნებით. 140-ად მაინც წაიღე და აღარ გაუკეთებ ჩემი მანქანის გარდა არც ერთ მანქანას ტუნინგს. Don't sell რა, 140-ად უწევდი. ბიჭო, იქ მარკეტში დავინახე, кай მანქანები ეყენა რაღაცა. ეგან გავიარე მარკეტთან. ნახავ უცხოთ მათაც. აუ, ნახე რა ციხი მანქანა, ძმაო. ნელა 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 ნელა. ოპ, მოვედი თამაშობაში. ვა! ხე ბიჭო, რა მანქანა გაიჩიტე, ეს ჯერ არ გამიყიდია, დოჯი. აი, აფიქს, ძმაო. ოპა, სუპრა. 77000 ღირს, კიდე რა მანქანა. აუ, ეს რა არის, ძმაო? ახი, რა кай მანქანები გამოყარეს? 430? დაზიანება 11%, 12000 კილომეტრი. 380000 თქვის, ძმა. 380000 შევთავაზოთ, აბა. შე 50-ს დამიკლებს, აღო. ბენიერია პირველი მომეწონა, აქ რა ხდება, აქ რა ხდება, აქ რა ხდება. კაი, მეორე წავიყვან სუპრას. 77000, 26%-იანი დაზიანება 8 კილომეტრი აქვს. გავივლი, ამას მომდი 50 შევთავაზოთ, აბა, თუ დამიკლებს. არა? машин 55-ად მაიტა რა? ვა. 60. ეხა მომეცი მაინც. 65. აჩმახებ ბებო. ბეგარი 65-ად მოხდა. კაი, ესეც გადავიყვანოთ მეორე. კაი, მანქანები გავჩიდე. წავალე ხა უფრო კლიენტს მივხედოთ. ის BMW გავასაღო უნდა. მეორე ვატონინგეთ. დაგევასა ჩემ მანქანაზე ბაზრობთ ხო? მაგარი მანქანა. ვიცი ხო? ეხა ჩამოდნენ ის და ბაზრობენ ჩემ მანქანაზე. კლიენტი ერთი წავიდა. ახლა კლიენტი დაუკარგეთ, არა უშოს მეორე. 99000-ია, გიბი არიან ძმაო ესენი. ეს მანქანები ნახოთ აბა. ე! მაღლა რატოა ძმაო? ე! თქვენ ხარ ჩააწეთ, ბიჭო, ამას შეხედე. კიდახეთ ეგეთი რა 6700 უნდა შეკეთებას. იუჰ. დამომიგდეთ მანქანა, ბრატ. თორი გაგლახა ვიცოდე. ე, კაი, აბაში. Don't problem. როგორ დავშდე? მე მანქანაში რომ ვერდე. ოპა, ჩამომიგდო. ეგეთი რა დავაჭერ გავჩიტვია, ბრატ. რა თქმა უნდა, პრობლემა, დაჭეჭყილია მანქანა.
რანა ირადა აქ დონ პრობლემს ბობას გაფიცებ. ქვია ფერისტები თქვენ. ესეც შეურეცხოთ, შევწმინდოთ, მიწმინდოთ, მოუწმინდოთ. ბიჭო, პარკინგი უნდა გავხსნა მართლა, ხო? პარკინგი გახსენია და პირდაპირ ჩემთან გარაში დავასპოვნებ ხოლმე მანქანებს და საიდან იხსნება? ეს ნეტა სტრაფია? ვაიმე, რა ფსიქი რამია და დიმეიჯი გაუკეთ და? არც ისე წინ სპემ ვერ გავყიდო, როგორმე გავყიდო რა, ამდენი კლიენტები ყავს რა, მიდი кайფასიბებო რა, მიდი შენ ვიციკა 116000 როგორც იქნა 250-ად წაიყვარა და კარგად მეყოლე, ახალი ტუნინგია 5000 კილომეტრია გავლილი. ვახ, მაშ უი 250 კი არა შემეთავაზა. მაშინ 200 კი არა და 180 250 ხო ესე ასეთო, მეც მაგარი ბანზობებს ვაკეთებ ხოლმე. 150-ად წაიყვა და იო გამანები შენი იყოს მო. და თუბე ვაიმე. არა. ბიჭო, ძალიან იაფად იყიდება ძმაო. 121 საღონ 150. წაიყვა ქალობა. შენია ბრა. 140-ად წაიყვანე. აჰა. აი, ეგარი, ეგარი. უ ჯანთა პაცილის გავასახე. ამას დემეიჯი გავუკეთ და წეღან. არა, 0% დემეიჯია. აუ, მაგრამ აინტერესებს ამ მანქანის გატესტვა, მაგრამ მე რა გავუკეთ განაჩენ მანქანას. არქი რა ძიქტავს, ბიჭო, ეს მანქანა. თავსელფოთ უცებ. ამ მანქანაში გადავიხადეთ. მახსოვს 380 თავის შეკეთებია. 600 1000 დავატოთ. თუ 700. 700 1000 დავატოთ. აბა ნახოთ 100-ს ამ. მანამდე შემოვიყვანოთ მეორე მანქანა. Supra. ბიჭო, აბა დრაგზე იქნებ ვინ მეიდგეს და Supra-ით გავიდოდი. ამ სუპრით. კარგად ადის ესეც, ყარგადაო. ო, რა სტრაფია. ბიჭო, დრაგზეო, ძვირიანი მანქანებით მიდიო და უფრო ძვირს შემოგთავაზებინო რბოლაზე და ვნახოთ აბა, აი ეს ჯიპი რა სიტყვის. 1700 300 და დაგვაღამდა, კაი. სახლიდან რომ გამოხვალ და ასეთი სუპრა რო გიყენია და ასეთი სუპრით რო მიდიხარ სამსახურში, ასწორებს ხოვრება. არა ძება. აუქციონი არის 12 საათზე, 12 საათამდე უნდა გავეცადო რომ მანქანები გავყიდო. აი სტრაფია ეს ხოიცი შენ. ვაიმე, GTR დგას. GTR დგას, უნდა დაუდგე, გაიწერ დაბეჯახო. უნდა დაუდგე სასწრაფოდ ამას, უნდა მოვასწრო 12-ამდე. 11200-ად დგებით. აბა ნახოთ. 2-1 ეგარი ბრატ. ვაიმე, აუქციონი 12-ზეა და გაყიდვას და იმას მოვასწრებ. ორი მანქანა მყავს გასაყიდი რაღაცა. ვაგვიანებ, ბევრს დავრბი ვარ უაზროდ და საქმეს ნაკლებად ვაქცევ ყურადღებას. არც მაგას არ აქვს მნიშვნელობა ძმებო, ძვირიანი მანქანით მოხვალ თუ იაფიანი მანქანით. შეიძლება Mercedes თუ მივდივარ ხოლმე GTR-თან, მაშინაც მაგფასად ვერბულობა ხოლმე. და უფისი დაკეტილია. გაიცი ბიჭო, გაიცი. ამის ფასი არის 180 და ოფისი გვაქვს დაკეტილი. ეგ არის. საათი არის 8 საათი. 12-ზე არის აუქციონი, არ დაგვაუწყდეს. წავალ აუქციონის ტიკეტს ვიყიდი. ერთი შევა მახსოვს კიდე 8 აუქციონის ბილეთი იყიდე უწინას წარო და მე ნებისმიერ დროს მიხვალო.
Aha. Wow, ხوارდაო თუ აუქციონზე. არ ვიცი, მაგის გამოცდილება არ მაქვს. მოვარდით კლიენტები, კლიენტები, კაი მანქანაა, დაგევაცათ. აბა რას შემოგთავაზებთ ამ მანქანაში 700,000-ად ყიდით. 480. ამ მეორე ქალბატონი რას გთავაზობ? საქ 700,000-ად ყიდით, 581 კარგია. მოდი აბა 650-ად თუ წაიყვანთ ქალბატონო, თქვენი იყოს. შენი რიფასია. აბა, მაშინ რას გთავაზობენ? $180,000-ად ყიდით და 94. მეორე რას გთავაზობს? აბა, ამან 98 და მესამე რას გთავაზობს? კარგით რა, 100 პლუსი რა, 91. ანუ ყველაზე ძვირი დროს ეს ბატონი გთავაზობს და მოდი შევთავაზოთ ახლა ჩვენ 140,000. აბა, წაიყვანეთ და მეტვა შეგავთ. მაშინ 130,000. დროზე აუქციონზე მეჩქარება. ე, 120,000. ატრაკებთ რაღაცას ახლა შენ ჯიმა. 110,000. დაიყვანე ბიჭო. ეგრე. გავასაღეთ 1,300,000 გვიდევს. წავედი აუქციონზე. მოვარდით აუქციონზე და ველოდებით ცოტა ხანი. აუ წეღა რა, მაგარი მანქანა გავმაზე. იმედია რამე ეგეთი მანქანა კიდევ იქნება რა. ალა რა, მას არ ვეტი. წეღან ის იყო, მგონი ექსკლუზიური მანქანა, ხო? როცეთ ხოლმე ექსკლუზიური მანქანები მარტო აუქციონზე იყიდება ხოლმეო. არც ეს არ მინდა. არც ეს არ მინდა. არ გეტყინოთ, მაგრამ არ ვაფშე არ ტოვებს ეს მანქანა. M3. და ბოლოს მაინც ეს რაღა არის ბიჭო. ამ აუქციონზე არის ყარსეთი ნორმალური. კაი, მარკეტი არ იქნება, წავალე ხა დღეს გადავიყვან. პლუს 760,000 მოგება. ნაის მომწონს. ახალი დღე და ახალი შანსი გამდიდრების. ოპ, კიდევ ერთი GTL და საქედანაც პატარა მოყვს გავაკეთებ ერთი წუთით. რამდენად გვიდგები? 8000. სამო. დაი, მოდი ბრატ, ხო იცი რომ შეგჭამ. მაგარ დავამტყვია მანქანა. 3 2 1. ნიტრო არც მინდა ძმა. არატო არ მინდა. არატო არ მინდა. ეს დახე, დახე, როგორ მოდი სამე შეხედე. დაი, რა 8000 ჩავიდეთ გულის ჯიბეში. ვა, აქ რა Mercedes-ი დგას, ესეთები არის კიდევ ნეტა? დავდი ფარმარკეტზე. ნახე რა სწროფია, ბიჭო, გიჟივით არის ეს მანქანა, ბრატ. მაგარი სწრაფი ყავს და რა გავაკეთე. ამე ვირიანი მანქანები, ხო, ოპა, ისევ Supra გაიჩითა 83 კილო 1000 აქვს გარბენი და 23% დაზიანება, 56000 ლიტრი. 40-ად მომცემ თენ ისეთი გაფარჩაკებული ყავს. მაშინ 45-ად მომეც. ვეგ არის. გადავიყვანოთ სახელოსნოში ერთი. ესეც კარგად ტოვებს მახსოვს ეს ჯიპი. 2000, 12000 აქვს გარბენი და კაროჩი, დემეის მიწეს 0%. ამას ვარ გაუკეთოთ შემთხვევით. უნდა გაუკეთო რა, მაინტერესებს. 10000 ვიქნევ რა. ექსპერტიზა უნდა გაუკეთო. ო, ნეტა კონდეს ხა დაზიანება. ნეტა კონდეს დაზიანება. ერთი დაზიანება აქვს. ტურბო არა აქვს უბრალოდ. არა დაზიანება. აუფ, არა პრობლემაო. ეგეც ჩენი ექსპერტიზა. ე, დააყლო ბიჭო. 102,000-103,000-ად ყიდიდა და 85,000-5,000 დააკრო. კაი, და ბარემ შევთავაზოთ 80,000. და ეგრე. მაინც ახალოსნოში გადავაგდეთ.
ბიჭო, რა მაინტერესებს იცით? აი ეს სპოილერები რო უდგას ზოგ მანქანას, ტუნინგში არ არის სპოილერები და როგორ აყენებენ, აი თუნდაც შემაქანას ეს რო ვიყიდე სპოილერი მოყვა და უხდება ძალიან და როვა ტუნინგები ხარ არის სპოილერები და რანაირად. ყოველიცით ვინმე. Not problem აქვს ამანქანას კი ბატონო და ამანქანას უნდა 700 დოლარი. დავალ შევაგდებ ბარე ამანქანას ახლა უბრალოდ გავყიდე. ანხელა ბიჭო, აი დიდი მოშინიკია. ისე ბიზნესმენია ესეთი მანქანაც უნდა დაუძიოდე ესეთი ჯიპი. ცეთ ვიზუალზია ჩვენი მანქანა და ყიდით 160,000 მაღაზია. მაღაზია წესით დაკეტილია. დერა მასთავა ენე თან კლიენტი იყოს. აუ რა კარგად ადის ეს სუპრა. ძალიან მოწონს ეს სუპრებიც რა. ისმით ხალბატონო. ციფთა ხარ, ციფთა 142. მოდი იყოს 155. არჩენი არჩენი. დაიყვან. გავასაღოთ ესეც უცბად. ამაში გადავიხადეთ 45 და გავყიდით 50,000. პირველი კლიენტი 80,000 გვთავაზობს და 80,000-ად ვიდეოს ისეთაც. What? იაფად ყიდი? ა 78 გვთავაზობ. დონსე. ერას გვთავაზობ ხალბატონო. 77 და მეორე ხალბატონ ერას გვთავაზობს. 79. აი, თქვენი ფასი მომეწონა ყველაზე მეტად, ოდნავ ჩაბუჭგუნებულო ხალბატონო, ამიტომ თქვენ ეხლა ამაქანას წაიყვანთ 85,000-ად, არც თქვენი და არც ჩემი. აი, მოგებაში გავდივარ. ჩვენიელი, 1,000,000 გვაქვს უკვე ანგარიშზე. იქ დავამუღამე, რომ ჩემს სახლთან არის გაჩერება ყოფილა და მანქანით ყველა დავრბოდი. ნახე? ხსოდ მომიყვანა, მოიცა კაცო. აი რა ქონდა იყოს მაშინ კარმარკეტთან. აი, ხო, სორი. ეს არის ჩემი სახლი, გადავათერეთ. ახალი დღე იმედი აუქციონი გაგვეხსნება. 115,000 გვაქვს მოგება ამ დღეს. ახალი დღე და ახალი გამდიდრების შანსი. ა! აუი. მეთქი გამიტანა. მოკლედ, დღეს არ გვაქვს არც კარმარკეტი და არც აუქციონი. ესეთი დღეები არ მიყვარს, ამიტომ მე დღევანდელ დღეს გადავაგორებ რამენაირად და მომდენო დღეზე გადავიყვან. 12 საათის მერე შეგვიძლია დაძინება და ჯერჯერობით დილის მისნახვარია. მანამდე დრაქს შევუსეინოთ, აბა იქნება. კიდე, კარგია. რა გვაქვს აქ? 456 დოლარი. 1500 დოლარი. აქ რაღაცა ჯარჩები აღარ ჩითავს უკვე, რამდენჯერ შემოვედი და ბაბონში არ არის ძმა. ვიღაცა აგროებს აშკარად. ბიჭო, ძალიან არ მომწონს აი ეს შესასვლელი, რო ვიწროა და გვერდიგვერდ დააყენეო. ვირჩიეთ, სანამ ეხა დრო გვაქვს. და აღარ დაიმტრები ხოლმეო. ახანება. მარა ესე ვიზუალურად არ მომწონს და აქ რო გავაკეთო საერთოდ კარი. აუ, მაღლა დაშენება შემეძლია კიდე და აქ დაუყვნოთ ერთ-ერთი კარებები, სად არის კიდევ ერთი ცალი საერთოდ. აუყურე. აბა ნახოთ. გონი ესე კაია. რა სიტყვით? აღარ ვიწვალებ ხოლმე რა შესვლაზე. რამდენი კარებები მაქვს? ნატივად გავალ. მესამე 11 იყო. დავამახინჯე. კარჩი, გადავაკეთებ რა ამ აგოფის მერე რა. გათენდა შემდეგი დღე და კარმარკეტი გვაქვს მხოლოდ და პირდაპირ კარმარკეტში გადავა. კარმარკეტზე იმედია დაგხვდება ხარ ამე ძვირიანი და კარგი შემოსავლიანი მანქანა. ან მანქანები. კი ბატონო, პირველ რიგში ვიყიდი ამ პორშეს, ნახოთ 50,000 კილომეტრია გავლილი, 0 დაზიანებით და 168,000 ექსპერტიზა პირდაპირ. მიდი აბა ჩაუტარე ჯიგარო ერთი ექსპერტიზა მანქანას, არაფერი აქ დაზიანებაო და. ჰე. 168,000-ად ყიდიდა და 154-ად გვაძლევს.
14000 დავუკლო, 16000 გადავიხადე ექსპერტიზაში. მოდი შენ შემოგთავაზებ 120000 ამაკარში. მაშინ 128000. ჩვენი ერიფასია, გაუშვათ ეგრევე სახელოსნოში. ამ ჯიპსაც ვიყიდით. 82000, 30% დემეიჯი აქვს, 77. ო, უძვირად ყიდით, ხო? 60. 1000. 70. 1000 მაშინ რა გაატრაკე საქმე, ბიჭო. ეგ არის. ესეც გაუშვათ მეორე სახელოსნოში. ეს რა ვიცი, ბიჭო. 2000 არ ეგე. ვანა მაქანს არ აკეთებ. აი, აქ მეტი არაფერი საინტერესო. ეს ესეთი მაქანითაც რო ვიაროთ, ძია არის. სარბენა. ნახოთ ჩვენი შეძენილი მანქანები რამდენს შემოგვიტანს. ეს მანქანები კარგად ტოვებს ასე თუ ისე. Porsche განსაკუთრებით. Not problem. And problem. $1000. ამას თუ not problem, უბრალოდ გავწმინდოთ. ესენი Sky Porsche-ებია, ხო? ამ პორშეში გადავიხადეთ 128000 და გავყიდით 200000. აი ასე. ой, ой, მანქანაც 150000. აი ველოდებით კლიენტებს. მოვიდა პირველი. ამა პორშეში რა ხვდავა ბულვაში. პირდაპირ ყიდულობს, მაო. 128000 მოქვს გადახდილი. 72000 უკეთ 70000. აი გავყიდოთ, ა. არა დავიწყებ ბეორ ვაჭრობას. იმიტომ ხოლმე რომ როცა ეგრევე გაძლევენო ფასო, ესე იგი იაფად ყიდიოდა, უფრო ძვირა შეგიძლია გაყიდო. ამ უცაქ რა უნდა. უცნაურობები ემართება. აუ გადასახადები მეტა რამდენი მომივა, მიწესო გადასახადები გავს გასახდელიო და დავყიდოთ ეს მანქანას და ვნახოთ. 100000 მინიმუმი იქნება. 101000 და 125 თად წაიღე. 120 წაიღე. ბიჭო, ამდენი 177000 მაქვს გადახდილი. 115 წაიღე. არ გავყიდი ცოტა მაგარია. აბა გადასახადებს შევხედოთ. ბევრია, 75000. ასე ბევრია. აი, next day და ველოდებით აუქციონს. აუქციონი 2 საათზეო. აუქციონი თუ 2 საათზე, 2 საათამდე ჩვენ რა ვაკეთებ? წამოდრაგს გავუსეირნოთ პირველ რიგში. რაღაცა ერთი ჯიპი დგას ხოლოს და აუ ჯიპს რა უნდა ვეტრაგაო ერთი რაღა. აი, ეხა რო გინდა თუ არა რომ იწერთ ხოლმე რო აუქციონზე ჩანსო რა მანქანები არისო. გინდა თუ არაო არისო. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ რომ აღარ მუშაობს ეგ ბაგი. ეხა უყურეთ. აი ესე კამერა ერთი უნდა მიხვიდე, როგორც მიხვდი და გვერდზე გაიხედა და უნდა გამოჩდეს. ნახეთ. აჰა, აი ზევიდანაც. აჰა. არანაირად არ აჩვენებს. აჰა. აი ცხვირითან ტრაკით მიაყენეო, მაგასაც მიწედით. მივაყენოთ ტრაკითაც. არ შევა, ჰაც. აი ყურე, არ შევა. ცხვირითაც მივაყენო, არასწორად აკეთებო, მეუნებოდეთ. ცხვირითაც მივაყენოთ. აჰა. გაასწორეს, ეგ იყო ბაგი, მეგობრებო და აღარ არის, გაასწორეს. ბოლო აპდეიტზე. ვაი მე და ანუ ერთ ფეიჯზე. ხო. მოხარა გავწერე. დანდა. მოკლეს კვილა მაწვალოს ძებო რა. დავიკავე ცოტა ოფციები ვიკეთებია. ბიჭო, აი აქ. აი აქ მიქსეძე აყენია და ეს ხო ძვირიანს ნიშნავს და ალბათ მარტო ძვირიანი მანქანები გამო ეს იაფი ძვირი. აბა მიუთითებ მოდი ძვირიანს და მარტო ძვირიანი მანქანები იქნება თუ არა? მილიონა ხევარი კი გვაქვს ანგარიშზე. იქნება თუ არა ძვირიანი მანქანები? ესა გავიგებ. და ძვირიანია ზაო. ველი იდი ამას როგორ ვიყიდო რა ამბავია რა გოლფ თვა გაიჩითა
აი ამ ჯიპის ყიდვა შეიძლება გააჩნია რა ფასია იწევა წეღან ესეთი გავყიდი 120 თუ რაღაც თან რენერი ტუნინგი აქვს რა არის ეს ბიჭო აა ეს არის ძვირიანი მანქანები კარგით რა ეს ჯიპი უნდა მეყიდა მივხარე ბოლოს იმედია რამე ნორმალურს გამოიყვანენ ხო რა რამე სკოდა მაგარი ბანზე აუქციონი იყო ოფერში მიწევს წასვლა მანქანა ვერ ვიყიდე კიდევ ერთი დღე და კიდევ ერთი აუქციონი 2 საათზე იმედი ამ აუქციონზე მაინც გაგვიმართლებს 2 საათამდე დრო გვაქვს და გავისეინო ქალაქში იქნებ რამე იყო სკიფეხი თვიწევს გასეირნება ეს აუდები კარგატოვებს რომ მიწერდი ახუჩი 13000 ის ე Range Rover-ი ეს კარგი მანქანა სპორტა შორის ეს კარგატოვებს ამას ვიყიდი 62%-იანი დაზიანება 6000 კილომეტრ გავიდო და 91000 ძალიან ძვირად ყიდის ბიჭო 60 მოხსე მაქსიმუმ თუ არა და ეგრევე არ შეგივაჭრები ექსპერტიზაზე შევაგდო სამდეს და აკლებს აი არ მადლობ ხო 60-ად მე შენ გაჩვენებ ოჰოჰოჰოჰოჰოჰო მომდენ დაზიანებები გასაგებია 83-ზე ჩამოვიდა 91000 და 7000 დააკლა. ეხაც არ მომცემ 60-ად? კი არასწორო შენ. აი 65, ჰა, ჯანტადას. მეტი არ მოგცემ. 67 2000 მომწევა. აი მე რა დღეშია. ასხრასი პლუს შეკეთებას დაჭირდა. ბიჭო, რომ იწერთ ხოლმე ჯართები ააგროვეო მანდო მანქანა დგასო ურწიო კი ეს ვიცი ვაკეთებ ხოლმე ყოველთვის არ ვსვა ხოლმე მაგ მომენტს ვიდეოში იმიტომ რომ მოგწევები საყურებელი არის და ვისაც არა გაქვთ ჩემი სხვა ამ თამაშის სხვა ეპიზოდები ნანახი თუნდაც პირველი ეპიზოდი რომელიც ყველაზე გადაობა რო არ ვიცოდი და ვამუღამებდი აა როცა რაღაცა თამაშის ვიდეოს ვდებ ხოლმე ყოველთვის იგივე თამაშის სხვა ეპიზოდებს ვაგდებ ხოლმე აღწერაში. ეხლა მაგალითად, ეს არის Far From Sales-ის მე-6 ეპიზოდი და წინა 5 ეპიზოდი ყველა არის აღწერაში, თუ გინდათ ჩაუჯექით და შეგიძლიათ უყუროთ. იმიტომ რომ ძალიან მაგარი ეპიზოდები მოხდა კიდე გადაღებული რა. რამდენი ხანი აკეთებს ეს კიდე არ მოჩენილა ეს ჩემს. და ჯერ კიდე 79%-ია გადაო. ე ბიჭო, მოვიდა 2 საათი აუქციონზე მეჩქარება, ცოტა მალექენი რა შეჩემისა. შეიძლება ვერ მოვასწრო გაყიდო 2 საათამდე. 12 ხდება უკვე. ჰალელუია. დროზე ვერ ვასწრებ გაყიდოს. ძალიან ძვირს არ დავადებ. ასათ დაიღეთ. მალექენი თქვენ. 12 საათზე აუქციონი. 12-ზე კი არა და 2 საათზე. და 12 პირველეს ნახევარია. დავე და აუქციონის ტიკეტს ვიყიდი უბრალოდ სანამ ბილეთი მოვა. აქ ხარ გავყიდო ვაფშე ეს Range Rover-ი. აუქციონიდან ავიღო უცბად ეს თუთი თუ სანამ დაიწყო. აქედან დავაუქმოთ და აქ დავდოთ აბა. და ტიკეტიც ვიყიდოთ. აბა ჩემი მანქანა გამოვა, რამდენად 100000-ად ყიდიდი ახლა იქ მაღაზიაში. და აქ რამდენად გავყიდით? აბა აუქციონზე არ გამიყიდი არასდროს მანქანა და საინტერესოა. ფასი დავადე? არ ვიცი. თუ საბაზრო ფასს თვითონ ადებს ნეტა. Ну, გამოცდილება არ მაქვს აუქციონზე მანქანას გაყიდოს და სანამ кай მანქანას გავყიდი, ჯობია ისევ ეს Range Rover-ით, ამ Range Rover-ით გავტესტოთ. აბა ვნახოთ. აუდი. 387-300 ვიყიდი უეჭველი. ...450, 464, 472, 487, ნუ მე 503-ია იწია, 511000-ად, 526000-ად, 542000, 547000. ძალიან ძვირად ვიყიდე მგონი, ამას მილიონი უნდა დავატო. ეს მანქანა არ მაწყობს, ბრატ. აგე ჩემი მანქანა, აბა ვნახოთ. ჩემი მანქანა 33500.
Gone mi-u care rău dau de. Ce-am n-ai liber să desig aici, tabi, ce-o rău dată tot e atrasat. Ui, idi. Uai, mi-e dat de bavel mă oasare, ce-am dat ba dat de bavel mă oasare. Audișem ce-am colot, da, am zvirat. Au, bicho, aucțiunze, se gândi, macanez, gândi, nu si sulele, brad. Ese zgau peste anul, aucțiunze, macanez, s-a gălgau. Roata, se gândau, i-a dat, am ieșit pe tebași. Nu mai tare, ce nu ne gau iară, bicho. Ama și ți-am zis, i-a dat, i-a dat, da. Ai pasat un agai idos esit. Mașii, hutta sormuz de, ciudmete, hutta samuz de, da, hutia ta zidaj de, șeke te bine. Milion orasi, atasi. O, este un milion orasi, ta sa tu arai, ti rua, si tras, ta sa tu mai spun agai, ita sa ra. Ama sa ta ține. Ai să n-au discutit, dar gama uita ne care. Ha? Gela. Lasă ce te-am n-au discutit, sa crodate, dar te care, hai, și nu goceam o bite. Ai mașini tu gri ai fost prosta. Magazii sponsor uhteba, da? Male talo, male dagam, da dagam, dar am unde am și ramde, bac, ai pat și mom tava de rom, o ațot, dagam, da și ce, madroze. Magari poți nicali, hala. Ecusas șutie, tasi. Macana și gada ui hade, huta sormuz da ci dumet, huta samuz da ati ata simz, rai cu sa șuidi. Roa sa tu gat of tuara, iala, argat me ole. Don't say. Next day. Car market e gide gaxnele. Se uita sa o tuțpat car market, ci? Barem. Rașe izleba, crovi fitot. Erti Porsche, Range Roveri. Odi, uțpat. Uite, ia macanips. O să dau eu tot asus de sami atas ia garbeni. Ai tramit atât moment. Țanzi, ia pastidis. Ui, mi-e gine am asat poți și atâta oase. Oți. Mhm. Ui, mi-e Range Rover, iar opile, la gata cu oana macana, uite, ide, pitre. Uite, Range Rover, uite, mi-e gona, dau cu uite, biuar. Au, age Range Rover, uite, ara, ești țara. Ui, mi-e de da. Ai, ara, o șase. Nu am văzut la Range Roveri. Orice s-a ramdela, dar mi s-a gamit cu ideea la ea pe disco. Asta s-a mutat hra. S-a mutat hra mi-a tăiat asita. O să dați 30% în tazia nebit. Asta s-a urmat si. Ara. Ama mi-a tăiat. Na, e bata. E gare. O de esma ca na gawak zaun. Orice tiți au uitat. Tot a. Vika e tot. Orice magari macana. Oh, tandru kidzi, ana khelat miftaus. Ai, se shvida sordat ot khshemuktavaza. Modi 850 shvetavaza, ba. Kem ta iqonas. Ma mashin 800. Chveni elia. 800000-at gavqitit. 200000-ze meti dagcha mag makanedan mogeba. Ai rato aris kargi zuriani makanebit mushaoba. Au oare aici poți să ce-am pisat în amopodul uiceuele tan. Asta urmă ția ta si, asta urmă zda hutia ta si cu zis. Da, bă? Ora s-o ția ta si mești. Ai zuri gada ui hadet, i-a ia mancanași. Cine azi asta urmă ori aduri. Ai ești raga și am uit NSGP și am tăi uit uit ite la ați mi-l da mi scrie tu ese. Uțe prin jroveri me gona, da și am ieșa la ardă, urmă normal ori. A, o zda ati da vă dat. Ha, ca e te vă gaiți, bătia ta siți. Opțiu pisciia, e, am o idee clientă. Avar o medicină, Porsche tu GP, Porsche sta nu uita. Ai ghe mă uneba, cigaro, mi-ți Porsche mi-ți ce unia. Nu las-o să pici, dar pe cât timp, bicio. Asta nu mulțumim că ta htelis, vă tăcă mulțumim că ta htelis. Ai ama zi la țară unde și-am întâlnit, nu se greu e gaupit, da. Ori milion zi, ce ta gătria. Magari mi-e lode mezare pe eclac, am acanis că am o lodini, da. Amitom, a ese viza. Ես կադավ իկոն, դա իչնեբ այուկցիոնի գատ ուղսնաս։ Նախերա մեր սետեսի իգիտեպ եկ, այուկցիոնի սամսած եկնեբա։
ახეთ რამე სადაც იყიდება აქ ბიჭო, თემნაირია ეს 66000. რა უყოთ? თუ აუქციონზე წავიდეთ. იყიდო? აუ დესკია, მე ხომ ყავას ეს, იმენა დესკია ძმა. აი, ჩემ მანქანას რომ მეუნებოდით აუქციონზე გაყიდეთ ერთო. ეხლა კიდე კაი Range Rover-ით გავტესტეთ, მაგრამ ვაფშე არ იხდიან აუქციონზე ნორმალურად ფულს. 60000-ად მომეცია, აბა ეს კუპე. 75000. კარგია. ნახოთ აბა ეს როგორ დადის. ნიჟივით არის რა ესეც. რა რა ღმერთო. რა ტრამპლინი გაიჩითა ბრატ. იქ ერთხელ უკვე დავინეცე არა და. არა ძმო ეს მაგარი ბაქანებია ბრატ, ძალიან მაგრა დადის. ტორმოზები ნაის. ოდის ჯიპი გავასაღოთ რა. მოიშოროთ ბარე რა. ყველა ადგეს იკავებს. 30000 პეტი და წაიღე რა ეგრევე, წაიღე მომაშორი, არ შეგვაეჭრები, წაიღე ამ ჭირდება. აბა წავედით. შევაკეთოთ. მიიწკიპა. არ გამომიხდეთ არაფერი, არ გამომიხდეთ არაფერი. შეგე მესო სკაუტებით 130. 12 საათია. დავა ტიკეტს ვიყიდი უცბად. მოგიყენე ძმა. რა შეგეშინდა? აბა პირველი კლიენტი მერსოზე 98000 შემოთავაზა 110000-ა წაიღე რა შესაძლებლობაში. წაიღო. ხო? 1.8 მილიონი გვაქვს ანგარიშზე. დაველოდებით აუქციონს. აუ, გეხოწები. კიდე ერთი ექსკლუზიური მანქანა ხო შეიძლება რომ გამოიყვანოს? ხო შეიძლება რომ კიდე ერთი ექსკლუზიური მანქანა რომ გამოიყვანოს? წეღან ვერ ვიყიდე. შობე რა, შეშობელ კნუტო. აუ, დოჯი გაიჩითა. მე რეებს ყიდიან ძმო. ლედუში. ბოლო იმედი დარჩა ამ მანქანის მერე და სიო. ესეც ყונה რაღაც. მოკლედ ვებო. მომდევნო აუქციონამდე არ ვაპირებ არაფერს. ავედი მომდევნო აუქციონზე. მოკლედ კიდევ ერთი აუქციონი. ხო, ეს პორშე წეღარ ვიყიდე 150000-ს გადავიხადე, პროსტა დღეები რომ გამყავდა თარმაკეზე შევისეინე მეთქი რამე ისეთი არის პოსკო და პორშე გავჩითე და ვიყიდე ბარემ რა, კარგა ტოვებს და ჰიპერკარს ველოდები რამე ექსკლუზიურ მანქანას. ხო და დიდი ალბათობით იმ პორშეს არ გავყიდი და ჩემთვის დავატუნინგებ და ჩემი საკოლექციო მანქანების უკვე მეორე მანქანა მეყოლება რა. ეგრე ჯობია, იმიტომ რომ პორშე მომწონს ძალიან. კი, ვფიქრობდი BMW-ს, მაგრამ ნუ BMW მომდევნო ეპიზოდისთვის ავაწყოთ რომელიმე კარგი. ხო, ამ ეტაპზე მაგ პორშეს ავაწყოთ. მიდი რა, რამე კაი მოიხოდოს, გეხვეწები. ეს კვანა მანქანები. კარგი ბიჭო რა. აკაც Toyota გაიჩითა. მოკლედ არ გვიმართლებს რა. აი პირველი აუქციონი ამ ვიდეოში, როგორ გავმაზე ეს ექსკლუზიური მანქანა რა. ნუ მესამეც რაღაცა ყვანობა. ნუ მოკლედ ამ აუქციონზეც არ გავგვიმართლა. ეხლა რას ვიცავ მე? ამ ეპიზოდში კიდევ ერთ აუქციონს მოვასწრებ მეტა? მოდი. მე გავიყვანოთ რა. კიდევ ერთი აუქციონია 3 საათზე. მანამდე Mercedes-ს დავატუნე, თუ Porsche-ს დავატუნინგებ და ჩვენ ახალ მანქანას მოვხოდავ რა. და დავაყენებ უკვე ოფისში. მიდი შეაკეთე ჯიგარო. ველიქსი ფერი მოვხოდოთ და ეს უნდა იყოს ყვითელი ფერი, სამ ყვითელი. ესეთი მანქანები ზოგადად Porsche-ები. მიგაცადა. ამასობაში კიდევ ერთი სკილის მომატება შეგვიძლია და აი გარეცხვა და ეს ჩვენი გელა შეიძლება აი ეს უნდა გავძარდო რაც რა. აი ეს უნდა გავხსნა ნელა ყველა. კაი, რა შეიძლება მანქანას შეუცვალოთ ფერი? აა, ესე იგი ჩვენ გვინდა წითელი
Aia se ohont. Ohont rogon cit. Onde sa se? Sau cuia la os. Ala, brot. Cetios. Ce vă gândă te hată un indize? Pare bine, dar te-am dus ias în iațit. Ce îmi dec? Discape. Esen iar guide ara peri. Discape. Really? Nu voi ța pe dia ala. Eset titlat. Aia se. Şemdek asat ona dauciyo saertot bolobde. Aba ra oşi es var. Esemis oradarı olaferi dalaçep. Ay. Hiç dauqene bracing hiç ulbos ka sarkeebi rogore bokte pamosta. Ay aseti. Ხდება საჭე აი ეს უნდა იყოს ასე იო ეგ არის ნახოთ რა გამოგვიდა აბა აი რა მეც რაც კაია კაია რაღი არავინ არ არის ნორმალური რომ დაუკეთ. ბალონი. ბენიერია და წავედი ბარემ აუქციონზე. ეთელი ფოკაია მაგ მანქანაზე. თუ ფაფერი გავაკეთო, თვითონ კიდე რა. კიდე რა მანქანები გამოყავთ შეხედე. აუ ამას უყიდი. ამას უყიდი, არ ამგონი ამაზე кай მანქანა გამოიყვანონ. ახევარ მილიონ ძალიან არააცილოთ ბიჭო. ანუ არაცდება, არ ამგონი აცდეს. 850 496000. 491 და ჩემია, ბენიერია. ეს რას გავს, რანაირი ტურნირია. არც სამინდა. როგორი მანქანა მოხდეთ რა. თაში გიმეთაც სალონის წითელი აქვს. დესკია ძმა, მე მომწონს რა თქვენი არის. მოკლედ წავალ ახლა ამას ჩავაყენე, სადაც საჭიროა იქ. ასე ანასტოპია. ნახოთ ერთი ის მანქანა. ამას პარემ შევაგდებ, შევაკეთებ. ამით ვივლი მაინც არ მომწონს ეს მანქანა. ამით ყოველდღიურს ასეულობა თუ დიალოგი. ოპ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 ო
ეს ორი და მე-13 მოვიყვანა ჩემი მხეცი, იმენა ცინცხალა გიჟი რომ ყავს. ეს ყველაზე გიჟი. ნუ იმენა შეუდარებელია, ძმაო რა, რა გავაკეთე. დავქნა ამაზე უკეთესი ჯერ ვერ ვნახე ვერაფერი და. ჰმმ. კაკარა შემოგვაღამ და მოკლედ ძდებო. აი ასე დავამთავრებ დღევანდელ ეპიზოდს აი ამ სილამაზეებით. მომდენო ეპიზოდში ვეცდები რომ ეს ჩემი ავტოსალონი კიდე გავაფართობო ბოლომდე მაქსიმალურად და ცოტა ნორმალური ვიზუალი მივცე, ხა ეს არ მომწონს სიმართლე რომ გითხრათ რა. ხო და ნენელა ჩვენი საკოლექციო მაქინები ნენელა მოუხოდო. ხო, ნუ ამას მომდენო ეპიზოდში აი ამ სცენს ნამეტანი ძვირიანია გავყიდი და აი ეს და ეს აღარ გაიყიდება, რა იცოდე. თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი კიდევ ერთხელ თუ ჯერ არ გამოგიწერეთ და ახალი ხართ, ისე უყურებთ ვიდეოს. 1500 ლაიქზე დავდებ მე-7 ეპიზოდს. ამიტომ ძალიან სწრაფად ადიხართ 1000 ლაიქზე და ვერ ვასწრებ ეგრევე 1000 ლაიქზე რო ადის ეგრევე დადებას, იმიტომ რომ რამოდენიმე საათში გვი 1000 ლაიქზე იყო და 1500 ლაიქზე დაგიდებთ მე-7 ეპიზოდს. ამიტომ დალაიქეთ. მე კი დიდი სიყვარულით და მადლიერების ნობით დაგემშვიდობებით ბობო ვიდეო დესასტავი.